18 ადამიანი დაშავდა ავარიის შედეგად თბილისში. ყვითელი სამგზავრო ავტობუსი ისანში ჰოლბრუკის ქუჩაზე რამდენიმე ავტომობილს შეეჯახა და სასტუმრო რიჩის კედელიც გაანგრია. მგზავრებს დაზიანებები აქვთ და სასწრაფო დახმარების ბრიგადებმა ყველა საავადმყოფოში გადაიყვანა. მომხდარი გარესათვალთვალო კამერებმა დააფიქსირა. ჩვენ ჟურნალისტი დავით ქაშიაშვილი ჩაგორთვება შემთხვევის ადგილიდან. დავით, როგორ მოხდა ავარია და როგორ არიან დაშავებულები? ეს რამდენიმე ვერსიაზე საუბრობენ. თვითმხილველები პაატა, ერთ-ერთი ვერსიით ავტობუს გზა არ დაუთმო მსუბუქმა მანქანამ, საუბარია ოპელის მარკის ავტომობილზე, რა დროსაც მოხდა შეჯახება. პირველად სამგზავრობისავე ავტობუსი სწორედ მსუბუქ მანქანას შეეჯახა, მოგვიანებით სასტუმროს კედელს, დაანგრია კედელი, ასევე სასტუმროს ეზოში შეეჯახა ორ მსუბუქ ავტომობილს და მოგვიანებით კიდევ ერთ კედელს შეეჯახა სასტუმროს ეზოში. დაშავებულები არიან მგზავრები, მათ ჯანმრთელობის მდგომარეობა მეტნაკლებად მსუბუქია, როგორც ექიმი ჩვენთან საუბარში აცხადებს. ასევე თვითმხილველების ინფორმაციით შესაძლოა მძღოლს მგზავრობისას დაეძინა, ეს არის ერთ-ერთი ვერსია. ასევე მეორე ვერსიის მიხედვით მას მოძრაობისას მას გზა არ დაუთმო მსუბუქმა ავტომობილმა. აიეთან იდგა პატარა მანქანა, დაეჯახა ავტობუს, შეატრეა ის პატარა მანქანა, იქ ერთ მანქანას კიდევ დაეტანა. 17 კაცი არისო და დახასაცი ფიჭრებული. ავტობუსი იყო ეს? ბეთალი ავტობუსი რომ არის? ბეთალი ავტობუსი. ხო. იქა მძღოლი რამ მდგომარეობაშია? არა, აქ იდგა ლაპარაკობდა და რა ვიცი, აბა. მიზეზი დათქვეს რა არის გამო. არაფერი არ იცის, თვითონაც არ იცის არაფერი რა მოვიდა. ავტობუსს რა ვერ დაიშეიკრავა ისა და შემოვარდა პირდაპირ ეზოში. გარეთაც იძაბა ახალა და შეიძლება ბანკაროვიც ის გარეთა ბანკაში შემოიყვანა და ყველა ბანკაში სხვა სასტუმროში გადაიყვანა და ის ხუთი ბანკაში დაძარებული. აღარ ზაბური, აღარ სკარები, აღარაფერი აღარ არის. ხალხი არ არის დაშავებული, ავტობუსში დაშავდნენ, მე მგონი რამე არ იყავი მაგდროს. ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად 18 ადამიანი დაშავდა, ნაწილი მათგანი გადმოყვანილი ყავს ინგოროყვას კლინიკაში, სულ 7 პაციენტი არის ამ საავადმყოფოში შემოყვანილი. ექიმის ინფორმაციით მათ ჯანმრთელობის მდგომარეობა ნაკლებად მძიმეა, მათ მრავლობითი მოტეხილობები და ასევე თავის დაზიანებები აღინიშნებათ. შემოსული ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად 7 პაციენტი, აქედან 2 ქალბატონია და 5 მამაკაცი. შემოსვლას გამოხატულია ქალატვინის დახურული ტრამვა, გუმკერდის დახურული ტრამვები ნეკნების მრავლობითი მოტეხილობით, ქვედა კიდურის მოტეხილობა, წვივის ძვლის შეცილებითი მოტეხილობა, არის გუმკერდის და მუცლისძვლის დახურული ტრამვები. ამჟამად პაციენტების ზოგადად მდგომარეობა სასიცოცხლო ფუნქციების შენახულია, საფრთხე არ ემუქრება. მომხდარს უკვე იძიებს შინაგან საქმეთა სამინისტრო, დაიკითხა ავტობუსის მძღოლი, ასევე სავარაუდოდ ჩვენება უკვე მისცა მსუბუქი ავტომობილის მძღოლმაც, რომელიც ამ ავტოსაგზაო შემთხვევაში მონაწილეობდა. გამოძიება 276 მუხლით მიმდინარეობს, რაც გულისხმობს მოძრაობის წესების, უსაფრთხოების წესების დარღვევას.